საქართველოს პროკურატურა ბაჩანახალაია საქმეზე სააპელაციო სასამართლოს მიერ გამოტანილი განაჩენის გამამართლებელ ნაწილს უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრებს. უწყებამ სპეციალური განცხადება გაავრცელა. თბილისის სააპელაციო სასამართლომ უცვლელად ძალაში დატოვა 2013 წლის 28 ოქტომბრის საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის საქმეთა კოლეგიის განაჩენი ბაჩანახალაიას, მეგის ქარდავას, რევას ჭარბაძისა და დავით ჭაკუას მიმართ, რომელთაც ბრალდებულები დამნაშავედ იქნენ ცნობილი პატიმრების მიმართ ჩადენილი დამამცირებელი და არა ადამიანური მოპყრობისთვის. ამავე განაჩენით ბრალდებულები ბაჩანახალაია და მეგის ქარდავა გამართლდნენ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის პირველი ნაწილის წარდგენილ ბრალდებაში, რომელიც ეხებოდა მშავდებულ პლატონ მამარდაშვილის ციხიდან უკანონო გაყვანის ფაქტს. ბრალდების მხარე ამ გადაწყვეტილებას უზენაესი სასამართლოს სისხლის სამართლის საქმეთა პალატაში გაასაჩივრებს. ნათქვამია განცხადებაში.